გამარჯობა. ეს დისტილერია, მე გიორგი ნადარაია ვარ. დისტილერია ეს არის YouTube არხი, სადაც მიმოიხილა სხვადასხვა ტიპის მაღალალკოჰოლურ სასმელს, ისეთ ეს როგორც არის ვისკი, ბრენდი, კონიაკი, ჯინი, ტეკილა და ასე შემდეგ. დისტილერიას გარდა YouTube არხისა აქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფიც. ყველა ბნელს ამ არხებზე იპოვით ვიდეოს აღწერაში. მაგამდე კი შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი და გამოწერის ყველაფრის გვერდით არსებულ ზარის ნიშანსაც და ასე ზარის ნიშანიც მონიშნოთ, იმის უსურთ, რომ უბრალოდ მიიღოთ ხოლმე შეტყობინებები ახალი ვიდეოს შესახებ. გადავიდეთ დღევანდელი ეპიზოდის მთავარ თემაზე. ეს არის ვისკები კუნძულ აილადან, ზოგადად ვიწყებ ასე ვთქვათ კვირეულს, კუნძულ აილას ვისკების და თითო-თითოდ მიმოვიხილავ ყოველ კვირა დღეს კუნძულ აილას ვისკებს და კონკრეტულად კი მიმოვიხილავ ამ სამ ვისკის, ეს არის აბეგი, ლაფროიკი და ლაგავულინი. ვთვლი რომ ეს სამი ვისკი არის ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული ფრონტრანერი ამ კუნძულის და ასე ვთქვათ თავარი, ასე ვთქვათ სავიზიტო ბარათი ამ კუნძულის ვისკებისა, ეს ასე ვთქვათ აბეგი, ლაფროიკი და ლაგავულინი და არა მარტო მე ვთვლი ასე რამეთ ძალიან ბევრი ადამიანი ვისკის მოყვარული. შეიძლება ვიღაც ვაწყენინოთ და რომელიმე სხვა ვისკი უფრო მოწონდეს კონსულტანტებიდან, მაგრამ ნუ ეს სამი ასე ვთქვათ გამორჩეული არის, ეს სამი დისტილერია და სწორედ ამიტომაც ამ სამ ვისკის მიმოვიხილავთ. დღეიდან მოყოლებული ყოველი მომდენო კვირა დღე ასე ვთქვათ იქნება ამ ვისკების მიმოვიხილვა. დღეს მიმოვიხილავთ ერთს, მომდენო კვირას კიდევ ერთს, შემდეგ კვირა დღეს ისევ ერთს და მეოთხე კვირა დღეს სამს შევადარებთ ერთმანეთს, ასე ვთქვათ გამოვარჩევთ რომელი ჯოვს ამ სამიდან. დღეს დავიწყებთ ვისკით არტბეგი. მოდით დანარჩენ ორს გადავდებ და დავტოვებ მხოლოდ არტბეგს განხილვისთვის. ცირე ისტორია დისტილერიის შესახებაც. არტბეგის დისტილერია დაარსა 1815 წელს. თვითონ სახელი არტბეგ არის გაინგლისურებული ვარიანტი შოტლანდიური კელტური სიტყვისა, ასე ვთქვათ, რომელიც ნიშნავს მცირე კონცხს, თვითონ ადგილი, ასე ვთქვათ, არტბეგის სადაც მდებარეობს დისტილერია, არის ოდნავ შეჭრილი ატლანტიკის ოკეანეში და სწორედ ამიტომაც ეწოდება ასე ვთქვათ ეს მცირე კონცხი. თვითონ რაღაც სოფელიც არის, ასე ვთქვათ, რომელიც შეიქმნა დისტილერიის გვერდი და არტბეგი ქვია ამ სოფელს, სადაც მოსახლეობა ცხოვრობს, თუმცა მოსახლეობა რა თქმა უნდა მცირეა და ძირითადად დასახლებული არის არტბეგის დისტილერიის თანამშრომლები და მათი ოჯახის წევრები. არტბეგის დისტილერიაც, როგორც უმრავლესობა დისტილერიებისა, თუ არა ყველა კუნძულ აილაზე იყენებს, ასე ვთქვათ, ტორფს, აქტიურად იყენებს ტორფს მარცვლეულის, ასე ვთქვათ, გაშრობის პროცესში, ანუ ქერის ალაოს გამოშრობის პროცესში და არტბეგიც ერთ-ერთი ნიმუშია, ასე ვთქვათ, გამორჩეული ნიმუში არის, ასე ვთქვათ, ტორფირებული ვისკისა, რომელშიც აქტიურად არის ტორფის კვამლი გამოყენებული. ამ ვისკიშიც საკმაოდ კარგად იხსნება ტორფი. თუ პირველად უყურებთ ახლა, ასე ვთქვათ, ჩემს ვიდეოებს და ვერ ხვდებით ზუსტად რა ზებს საუბრობ და რას ნიშნავს ტორფის გამოყენება ვისკიში, მაშინ აი აქ ზემოთ კუთხეში ნახავთ ასე ვთქვათ ვიდეო, სადაც აღწერილი არის მარცვლეულიდან ვისკიმდე მთლიანი პროცესი, როგორი წარმოება ვისკი და იქ ასე ვთქვათ მოცემული მაქვს მაგალითები თუ როგორ იყენებენ ტორფს ვისკის წარმოების პროცესში. ახლა კი გადავიდეთ უშუალოდ უკვე ვისკის დაგემოვნებაზე და მიმოხილვაზე. მოდი ჩამოვისხამ არტბეგს. ეს არის 10 წლიანი დაძველების ვისკი, ანუ 10 წელი ძველდებოდა. single malt ვისკი არის, შოტლანდიური single malt ვისკი, დამზადებული კუნძულ აილაზე, დისტილერია არტბეგისგან, სახელიც არტბეგი. არის 46% ალკოჰოლის შემცველობით, ანუ საკმაოდ მაღალი არის ალკოჰოლის შემცველობა. ტორფიც კარგად არის გამოყენებული, ეხაც იქცნობა, ასე ვთქვათ, ჩიქა ისე ცოტა მოშორებითებს შენგან, მაგრამ ტორფის არომატი აქტიურად მოდის. გარდა ამისა, ამ ვისკის, ასე ვთქვათ, არ არის ფილტრაცია გამოყენებული, ანუ როგორც წესი მაღალალკოჰოლურ სასმელებს ფილტრავენ ხოლმე, chill filtration ქვია, ანუ ვთქვათ, აცივებენ, ხდება ბლანტი სითხე, ამ აცივარში შედგათ ასე ვთქვათ ნებისმიერი კონიაკი ან ასე ვთქვათ ვისკი, ნახავთ რომ ის უფრო ბლანტი გახდება და სწორედ ასეთი ბლანტი მასა შემდეგ აივლის ფილტრებში და ეს ზედმეტი რაც არის რჩება ამ ფილტრებში და გამოდის უფრო სუფთა და სუბუკი სასმელი. მაგრამ ნუ არტბეგის შემთხვევაში და როგორც წესი ძალიან ბევრი single malt distillery-ა მიმართავს ამას, არ იყენებენ ესე ვთქვათ chill filtration-ს და პირდაპირ რაც არის ვისკი, ის მოდის ბოთლში. ნუ რა თქმა უნდა, წყლის დამატება ხდება და ეს არ არის ისი ძლიერი, რაც კასრიდან გადმოვიდა პირდაპირ, წყალი დაემატა, მაგრამ ნუ 46% ალკოჰოლზე გააჩერეს და მივიღეთ ეს ვისკი. მოდი გადავიდეთ უშუალოდ უკვე ვისკის განხილვაზე და დეგუსტაციაზე. პირველ დავწყოთ ფერით.
აი ძალიან ხია. ხია ჩალისფერი, ჩალისფერსაც ვერ ეტყვი, იმდენად ხია არის. გამჭვირვალე ძალიან არის. აი ეს არის კლასიკური ნიმუში, ასე ვთქვათ, ვისკისა, რომელშიც არ არის გამოყენებული საღებავი, ასე ვთქვათ, კარამელი, იმისთვის, რომ ფერი მიიღოს, უფრო ინტენსიური ფერი მიიღოს. ეს არის პირდაპირ ის, რაც კასმა მისცა. მიუხედავად იმისა, რომ 10 წლის არის ვისკი, ხედავთ, რომ ძალიან ღია ფერის არის. ეს არის სტანდარტული, ასე ვთქვათ, შეუფერავი ვისკი. თუმცა შეფერილობა, რა თქმა უნდა, არაფერს არ ცვლის, უბრალოდ ფერს აძლევს, ასე ვთქვათ, სასაქონლე სახეს აძლევს, მეც არაფერს. მოდი დავიღოთ არომატები. იგრძნობა, ასე ვთქვათ, ეს ტორფის არომატი, ბალახეული ტიპის არომატი. შეგოლილი არის, რა თქმა უნდა. სპორტს იგრძნობა, მაგრამ ამ შემთხვევაში იგრძნობა უფრო, ასე ვთქვათ, ტიპური, ასე ვთქვათ, მედიცინური არომატები. სხვა ისე, ასე ვთქვათ, იოდის არომატი იგრძნობა. და უფრო, ასე ვთქვათ, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული წამლის არომატი იგრძნობა. აი აფთიაქებში ვთქვას ხოლმე ზოგჯერ. ძაფრისუნი დაახლოებით ისეთი არომატი მოდის. ძალიან სასიამოვნო არომატი არის. მე მომწონს ასეთი ტიპის ვისკები, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ჯერ არ გაგიცინჯავთ ასეთი ვისკები, მაშინ გიჩვენეთ, რომ დაიწყოთ, მაგრამ უფრო ფრთხილად მიუდგეთ. შეიძლება არტბეგი არ იყოს საუკეთესო დასაწყებად, მაგრამ თუ არტბეგით დაიწყებთ, არაფერი დაშავდება პირიქით. თუ მოგეწონებათ, ძალიან კარგი იქნება და შემდეგ უკან გზასაც ვერ ნახავთ, როგორც ხშირად ვაფრთხილებ ხოლმე ვისკის მოყვარულებს. აი დიდი ხანი არომატის აღების შემდეგ უფრო და უფრო წამოვიდა სხვა არომატები, როგორც არის ასე ვთქვათ, ციტრუსული არომატები, მარცვლეული ტონებიც მოდის ოდნავ. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ტორფი, ასე ვთქვათ, ხურავს ბევრ არომატს. ეს იგი იმ ტიპის ვისკი არის, რომელშიც, ასე ვთქვათ, წყლის დამატება რეკომენდირებულიც კი არის, ასე ვთქვათ, ოდნავ წყალი რომ დავამატოთ, იმის სპუკეტი გაიხსნას. და შემდეგ ასე ვთქვათ, არომატები უფრო წამოვა, რაც ეხა, რასაც ეხა თვითონ ტორფის, ასე ვთქვათ, ეს ბოლი ხურავს ამ არომატებს და არ უშვებს გარეთ. მოდით ეხა ავიღოთ თვითონ ყელს, ასე ვთქვათ, დავაგემოვნოთ და გემოზეც გავიგოთ რა არის. მიუხედავად იმისა, რომ 46% არის ალკოჰოლის შემცველობა ამ ვისკიში და არის საკმაოდ ტორფირებული ვისკი, ეს ტორფი აქტიურად იგრძნობა. მიუხედავად ამისა, გემოზე ეს ტორფი, ასე ვთქვათ, ეს სითფო, სბოლი, ყველაფერი არის, მაგრამ არის თან ტკბილი. ასე ვთქვათ, ეს ძალიან კარგი კომბინაცია არის ამ სითკბოსი და თან ამ, ასე ვთქვათ, სიუხეშესი, რომელიც ტორფს თან სდევს, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი კომბინაცია იკვრება. ძალიან, ასე ვთქვათ, გემრიელად ისმება ეს ვისკი. Ну, არომატზეც ეხლა რა თქმა უნდა დამიტოვა ეს, ასე ვთქვათ, ოდნავ ეს წამის ეფექტივით, რაღაც ბალახეული არომატები, უფრო ეს იოდისებული არომატის დამიტოვა. ცოტა თითქოს მარილიანი ვისკი იყოსო, ისეთი არომატი აქვს. და რა თქმა უნდა, ეხლა აი თლიანი ეს პროცესი პირწყულში, ასე ვთქვათ, ათბოს ლიან პირს და რაღაცა ეს შებოლილი არომატი დამიტოვა მთლიანად პირში და დიდხანს გრძელდება საკმაოდ. ახლა რაც ვლაპარაკობ, პირიქ, რაც უფრო ჰაერს ვიღებ, უფრო და უფრო ინტენსიური ხდება. კარგი ნიმუშია, მოკლედ ძალიან მომწონს. ოდნავ იგრძნობა სადღაც ეს მარცვლეული, აი რაც წინაზე ეს ვთქვათ, ცხვირით ვიგრძენი, ის გემოზე უფრო ნაკლებად იგრძნობა. ოდნავ იგრძნობა ეს მარცვლეული ტონები, ოდნავ ციტრუსულიც, მაგრამ ძირითადად არის ეს ბალახეული არომატები, ეს ვთქვათ, ეს ახალი ბალახის არომატი არის, ტორფის არომატი აქტიურად, ეგრეთ წოდებული მედიცინური არომატები, იოდის არომატი, მარილის არომატი. ესეთი სასიამოვნო ვისკი არის. ყველასთვის არ არის, ასე ვთქვათ, ეს ვისკი, მოყვარულთა ვისკი არის, მაგრამ თუ დაიწყოთ გასინჯოს და მოგეწონებათ, კარგი იქნება. მოდი ახლა, რადგან თქვი, რომ წყლის დამატება კარგი არის ამ ვისკის შემთხვევაში, დავამატებ ცოტა წყალს. ამისთვის, ასე ვთქვათ, ვიღებ სტანდარტულ საწრუს, უბრალოდ ესეთი ცვაფარებ და ვიღებ რამდენიმე წვეთ წყალს. სამს დავამატებ ამ შემთხვევაში.
თუმცა როგორც ადრე გირჩიეთ, წყლის დამატება დაიწყეთ თითო წვეთით, იმიტომ რომ დამატებას ყოველთვის შეძლებთ, აი წყლის უკან ამოღება კი ძალიან ძნელი არის. ფაქტობრივად შეუძლებელი. ამიტომ ჯობია რომ თითო თითო დაამატოთ ხოლმე წყალი, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში მე ვიცი რომ სამი წვეთი წყალი ეს თქვათ ყოფნის იმის ზოარმოტია. ცოტასო დაამატეთ წყალს, ასე ვთქვათ, შეიძლება ასე ვთქვათ, შეიძლება ეს ვისკი, ეს შეიძლება ნორმალური მოვლენაა ამ ტიპის ვისკისთვის, როგორც აღნიშნე, არ არის გაფილტრული ვისკი და ამიტომ ეს ამღრევა მოხდება თან უბრალოდ ისე ზეთისებური მასა არის, უფრო სქელი ბლანტი მასა არის და ამიტომ წყლის დამატება შეიძლება უბრალოდ შეამყვიოს და ეს არ შეგეშინდეთ, ეს კარგი მოვლენა, ცოტა უნდა ვაცადოთ. მოდით, ასე ვთქვათ, დავასვენებ 1-10 წუთი და შემდეგ დაგებრუნდებით. A few minutes later. გავიდა, ასე ვთქვათ, ეს ჩვენი 10 წუთი და მოდი დავიწყოთ უკვე თავიდან, ასე ვთქვათ, არომატების აღება და შემდეგ დაგემოვნება, ისევ რამე განსხვავება თუ იქნება. არომატზე უფრო სუბუქი გახდა, ეს ტორფის არომატი უკან დაიწია, ოდნავ უკან დაიწია ამ არომატმა. წინ წამოვიდა უკვე ესეთი არომატები, როგორც არის ვანილი. ნაღების არომატიც იგრძნობა ოდნავ. სასიამოვნო არომატი არის, უკვე ესე ვთქვათ, უფრო სუბუქი ვისკის არომატს ტოვებს, იმიტომ რომ საკმაოდ წყალი დავამატეთ, ხო, სამი წვეთი წყალი დავამატეთ და ალკოჰოლის მოცულობაც, რა თქმა უნდა, შეამცირა, პლუს ეს ტორფის არომატები უკან წაიღო და წამოვიდა უფრო ესე ვთქვათ სხვა ტიპის არომატები წინ. ხოთ დავაგემოვნოთ. პირზეც ახლა ეს თქვათ რო გავსინჯე, უფრო თხელი გახდა, მანამდე უფრო ეს თქვათ სქელი მასა იყო და უფრო ეს თქვათ ზეთისებური მასა იყო ვისკის, ახლა უფრო თხელი გახდა. წყლის დამატებამ გააკეთეს, შეიძლება თქვი ახლა ვერ ვიტყვი მართალი კითხოთ, წყლის გარეშე უფრო უკეთესი იყო ვიდრე წყლის დამატებით, მაგრამ არომატების გასაგებად ალბათ უკეთესი არის, იმიტომ რომ ახლა უფრო წინ წამოვიდა ესეთი ტიპის არომატები, როგორიც არის ეს კასრის არომატი, უფრო წამოვიდა მანამდე, ნაკლებად ჩანდა ეს კასრის გავლენა. ხო, აქ გამოყენებული არის ექსპურბონ კასრები და ეს არომატები წამოვიდა, ასე ვთქვათ, ეს ნაღები, ვანილი, ოდნავ ჩანს, ოდნავ თითქოს აღარც ქოქოსის არომატიც არის, მაგრამ ნუ ეს არის, ასე ვთქვათ, ნუ გემოვნებაზე არის დამოკიდებული, რომელი უფრო მოგწოდეს, ასე ვთქვათ, უფრო ეს კლასიკური ტოფისებული არომატები თუ უფრო ეს მსუბუქი ტიპის არომატები, რომელიც კასრიდან მოდის და თვითონ ასე ვთქვათ მარცვლეულიდან მოდის. კარგი ვისკია, ვერაფერს დაუწუნებ, ნამდვილად სასიამოვნო ვისკი არის. კარგი ნიმუში არის კუნძულ აილას ვისკებიდან. იმისთვის რომ გაიგო ზუსტად რა არის კუნძული აილა და როგორი არის ტორფირებული ვისკები, ნამდვილად კარგი ნიმუში არის, მაგრამ დამწყებებს როგორც წესი ურჩევ ხოლმე რომ კულილად დაიწყონ, უფრო მგონია რომ კარგი შესავალი ვისკია იმისთვის რომ დაიწყოს ასე ვთქვათ კუნძულ აილას ვისკების დაგემოვნება. Ну, რა თქმა უნდა, ამ სამსეთში ეს არ შედის გულდილა, ის ამას შემდეგში მოვიხილოთ, როდესაც მე გულდილას ვისკებს. Ну, ეხა დღეისათვის არდბეგი იყო. მოკლედ დღევანდელი ვიდეო ამით დასრულდა. არდბეგი მიმოვიხილეთ. შოტლანდიური single malt whisky, დამზადებული კუნძულ აილაზე, დისტილერია არდბეგის მიერ, 10 წლიანი დაწოლებით. ეს ვისკი სხვათა შორის 2008-ში თუ 2010-ში აღარ მახსოვს უბრალოდ გამარჯვებულიც იყო ვისკი ევერძი, მსოფლიოს საუკეთესო single malt-ად იქნა აღიარებული. 10 წლიანი დაწოლებით, რა თქმა უნდა, ეს ის არ არის. 10 წლის წინ გამოშვებული 10 წლიანი დაწოლებით ვისკი იყო, მაგრამ დიდი განსხვავება არ არის, ასე ვთქვათ, გემოვნურ პროფილში, იგივე ტიპით, იგივე კასრებით მზადდება, რა თქმა უნდა, განსხვავდება ხოლმე გამოშვებების წლების მიხედვით, მაგრამ ну, в общем, тоже есть итхмево, что ацлиани артбеги дрос, так сказать, гахта გამარჯვებული და гахта სოფლიო საუკეთესო single malt-ი. ხო, ფასეც რო თქვა, იმიტომ რომ ხშირად მეკითხებიან ხოლმე, ხო, ლარებში რო არ თქვა ამის ფასი, იმიტომ ძალიან არეული არის ფასები ამ ბოლო პერიოდში. ფუნტებში ვიტყვი, დაახლოებით 30-35 ფუნტი ღირს ერთი 700-იანი ბოთლი, ასე ვთქვათ, 700 მილილიტრიანი ბოთლი ღირს, დაახლოებით 30-35 ფუნტი გააჩნია სადიყიდით. შეიძლება ამის გამოწერაც ონლაინ. დღეს მოვრჩით ამით. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ეს ვიდეო განხილვა, დაწერეთ კომენტარებში, თუ რამე კითხვები გაგიჩნდათ ამის კის შესახებ, ესეც მომწერეთ და გიპასუხეთ ყველაფერს კომენტარებში. ასევე
თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, ეს ვიდეო გავაზიარეთ თქვენს მეგობრებსაც, არ დაგავიწყეთ YouTube არხის გამოწერა და გამოწერის სხილაკის ყოველ დარსებულს არის მოიშვა იმისთვის, რომ დროულად მიიღოთ ხოლმე შეტყობინებები ახალი ვიდეოების შესახებ, ასევე მომდენო ვიდეოების შესახებ, რომელსაც ავტვირთავ ყოველ კვირა დღეს ვაქვს ხოლმე ახალ ვიდეოს. Ну, როგორც მოგახსენეთ, მომდენო ვიდეოშიც განვიხილავთ ვისკის კონძულ აილადან, ხოლო რომელი იქნება ეს სპოტი ქნებავა ვისკი ლაფროიკ 10 წლიანი თუ ლაგაული მინ 16 წლიანი დაძლევით, ამას არ გეტყვით, დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს და იმ ვიდეოში იხილავთ. აბა დროებით. მომავალ შეხვედრამდე.